დანიშნულა იწოდა ის რაც იყო გამოქვეყნებული და რაც მე თვითონ გააკეთა ანალიზი ამ თემებზე. ხა ზოგადად როდესაც ვიდნა ივანიშვილი იყო პრემიერი არაერთხელ ყოფილა მთავრობაზე საუბარი სხვადასხვა უწყებებში და მათ შორის თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე პროცესებზე და ძალიან მკაცრადაც ეს ეხებოდა კვების საკითხებს კვების ტენდერებს ეს ეხებოდა იგივე ჯარისკაცების მოწამვლის ფაქტებს არაერთ სხვა თემას და საჯაროდ ხდებოდა ამის განხილვა პრემიერი იყო და ბუნებრივია მას ჰქონდა გაცილებით მეტი ინფორმაცია ვიდრე ჩვენ გვქონდა დანარჩენ მთავრობის დანარჩენ წევრებს